უყურადღებოდ არ დარჩებაში და ქართლის არც ერთი სოფელი ყველა დევნილს დაუკანონდება საცხოვრებელი ფართი და დაუბრუნდება ღირსეული ცხოვრება. ეს დაპირებები დღეს გორში ასეულობით მხარდამჭერმა ბიძინა ივანიშვილისგან მოისმინა. ერთი საათის წინ კულტურის სახლთან კოალიცია ქართული ოცნების მშვიდობიანი დემონსტრაცია დასრულდა. თითქმის ერთსაათიანი გამოსვლის ერთი ნაწილი ივანიშვილმა იძულებით გადაადგილებულ ადამიანებს დაუთმო. კოალიციის ლიდერი სხვადასხვა რაიონში გასახლებულ დევნილებს სოციალურ შეღავათებს დაჰპირდა. ხელისუფლება კი მათი უფლებების დარღვევაში დაადანაშაულა. პატივი და დიდება ყველა იმ ჯარისკაცსა და ოფიცერს, ვინც გმირულად იბრძოდა და საკუთარი სიცოცხლის ფასადი თავდა სამშობლოს. მაგრამ უზნეობა ლამის გამარჯვებად გამოაცხადა ომი, რომელსაც 100-ზე მეტი სოფლის ოკუპაცია მოჰყვა. ჩვენ ყველამ ერთად, რაც არ უნდა მწარე იყოს სიმართლე, უნდა ვთქვათ. და როცა სიმართლეს არ გავექცევით, იმასაც ადვილად დავინახავთ, რა გზებით შეიძლება სასეკათო ცვლილებების მიღწევა. ეს უნდა დამთავრდეს, ხალხო. ჩვენი ხალხის ასეთი უღირსებო ყოფა უნდა დამთავრდეს. ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის უღირსებო ყოფა უნდა დამთავრდეს და მეკვირდებით, რომ ყველაფერს გავაკეთებ ამისათვის. გორში აქცია წუთიერი დუმილით დაიწყო. ამ ფორმით ომში დაღუპული სამხედროების ხსოვნას მიაგეს პატევი. ურთიერთობის ნორმალიზება რუსეთთან, პირდაპირი დიალოგი ოსებთან და აფხაზებთან, ერგნეთის ბაზრობისა და სარწყავი სისტემების აღდგენა. ბიძინა ივანიშვილმა დღეს კულტურის სახლთან შეკრებილებს კონკრეტული დაპირებები მისცა. ქართული ოცნების ლიდერმა ისაუბრა 2008 წლის აგვისტოს ომზე. ყურადღება გაამახვილა სოციალურ პრობლემებზე და მიმართა პოლიციელებს. ახალი პრემიერ-მინისტრის საარჩევნო პროგრამას კი პოლიტიკური პლაგიატი უწოდა. ივანიშვილი დღეს ქართულ ჯგუფის დაყადაღებას ჩეხო. ჩვენი კორესპონდენტი ნოდარ ჩაჩუა აშუქებდა გორში დღეს მიმდინარე აქციას და ისახლა პირდაპირ ეთერში ჩაგორთება. ნოდარ, უფრო კონკრეტულად რა განცხადებები გააკეთა დღეს ბიძინა ივანიშვილმა კულტურის სახლის წინ? დიახთან, და როგორც შენ უკვე აღნიშნე, ბიძინა ივანიშვილი დღეს რამდენიმე მნიშვნელოვან საკითხს შეეხო. მათ შორის პირველი ეს იყო ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში და ოკუპირებულ ტერიტორიებთან დაკავშირებული საკითხი. როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა, პირველი პროცესი, მოლაპარაკების პირველი პროცესი უნდა იყოს სახალხო დიპლომატია და სახალხო დიპლომატიის დათვალსაჩინო მაგალითი იყო ერგნეთის ბაზრობა. ბიძინა ივანიშვილმა ერთ-ერთი მთავარი გამოსავალი სწორედ ოსმებთან, ოსმართველებთან, ასე ვთქვათ, სასაუბროდ სწორედ ერგნეთის ბაზრობა დაასახელა. კონფლიქტის მშვიდობიან, ვიმეორებ, მშვიდობიან მოგვარებაზე ოდნავ მაინც რომ ეზრუნა ხელისუფლებას, ასე დაუფიქრებლად, ასე ხელაღებით არ დახურებდა ერგნეთის ბაზრობას. ერგნეთის ბაზრობის დახურვა ჩვენი ხელისუფლების უგუნური პოლიტიკის შედეგია, რადგან იქ, სადაც 8 წლის განმავლობაში ქართველებსა და ოსების საერთო სავაჭრო დახლები იდგა და სავალუტო ჯიხურები მუშაობდა, ახლა რუსული სამხედრო პოსტია. ამ შეზღუდვის გამოსწორება მარტო ჩვენ არ შეგვიძლია. ჩვენ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ კანონის ფარგლებში ლეგალურად აღვადგენთ ერგნეთის ბაზრობას. ჩვენ ყველაფერს გულდაზმით გავითვლით და ყველა რისკს გავითვალისწინებთ. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ამ ბაზრობის აღდგენით გამყოფი ხაზის სხვადასხვა მხარეს მცხოვრ ადამიანებს შორის ნდობის აღდგენაც დაიწყება. ბიძინა ივანიშვილი დღეს ასევე გამოეხმაურა პოლიციის პოლიტიზირებას და გაგნიშნა, რომ დააღნიშნა და იმედი გამოთქვა, რომ თუ კი საჭიროება მოითხოვს და მოუწოდა ასევე პოლიციელებს საჭიროების შემთხვევაში, ისინი დაძგნენ ქართველი ხალხის გვერდით. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დღეს ასევე აქცენტი გააკეთა და გამოეხმაურა ახალმთავრობას და პრემიერ-მინისტრი ვანო მერაბიშვილის თანამდებობას, ვანო მერაბიშვილის თანამდებობაზე დანიშნას, როგორც ივანიშვილმა აღნიშნა, მიხეილ სააკაშვილმა ვანო მერაბიშვილი ჩამოაქვეითა, რადგან იგი მას არ ენდობა. რაც შეეხება პროგრამასთან დაკავშირებით კი მას ეს მთავრობა ბიძინა ივანიშვილმა პლაგიატში დაადანაშაულა და განაცხადა, რომ პროგრამა, რომელსაც ახლა მთავრობა საკუთარ პროგრამად ასახებს, ეს ქართული ოცნების პროგრამაა, რომელიც 4-ჯერ გადაამრავლა საქართველოს ხელისუფლებამ. მე ბევრჯერ აღნიშნე, რომ ჩვენი პოლიციელების უმრავლესობა წესიერი ადამიანი, რომლებიც უანგარო და პატიოსანად ემსახურებიან თავის სამშობლოს და ხალხს. როგორც ჩანს, სააკაშვილი შეაშვათა ჩემმა სიტყვებმა და რამდენიმე დღის წინ პოლიციელებს მინისტრად დაუნიშნა
სისასტიკი ცნობილი ახალაია. Და ასე ცდილობს დათრგუნოს და დააშინოს არა მარტო მოსახლეობა, არამედ პოლიციელებიც. დააკვირდით ხალხო და ნახავთ რომ სააკაშვილის ეს ნაბიჯი შეშინებული კაცის გადაწყვეტილებაა. Როგორც ჩანს, როგორც ჩანს, მას კიდე უფრო მკაცრი ხელი სჭირდება თავისი ძალაუფლების შესანარჩუნებლად. მას არჩევნებისათვის სჭირდება ზონდერბრიგადები, რომელთა მართვითაც ახალაი არის განთქმული. მოგმართავ თქვენ, ჩვენო საამაყო პოლიციელებო, ნურაფრის შეგეშინებათ. ეს ყველაფერი მალე წარსულ ჩაბარდება, იცოდეთ. ცოტაც უნდა გაუძლოთ ყველამ ერთად. ჩვენ ვერ გვაჯობებენ. თუ თქვენ არ შეასრულებთ უკანონო ბრძანებებს, კანონი თქვენ მხარეს იქნება და არა მარტო კანონი, სამართლიანობა იქნება თქვენსკენ. და მაშინ გახსოვდეთ, ასე ვერავინ დაგჯამნით. თქვენ ვერ მოგერევათ ვერც ერთი კრიმინალი თანამდებობის პირი. იდეკით ხალხის სამსახურში, დაიცავით იგი, თქვენ ხომ სიცოცხლესაც არ დაიშურებთ მისთვის. თქვენ ამას აუცილებლად დაგიფასებთ ჩვენი ხალხი. ისე პოლიციელებს მიმართავ არ დაგავიწყდეს. ჩვენ გვახსოვს და გვემახსოვრება ის თავგანწირვა, რომელიც 23 წლის წინ 9 აპრილს გამოიჩინა მაშინდელმა პოლიციამ, როცა საკუთარ ხალხს გადაეფარა, რათა ჯარათებისაგან დაეცვა იგი. სწორედ ამის ეშინია სააკაშვილს, ცეცხლივით ეშინია. იმის რომ თუ საქმე საქმეზე მიდგება, პოლიცია კვლავ ხალხს დაიცავს. ჯოს გაუმა. ხო. რატომ ღაც მერაბიშვილსაც კი არენდო სააკაშვილი? შინაგან საქმეთა სამინისტრო ჩამოაშორა და პრემიერად გადაიყვანა. თუმცა არც მერაბიშვილს დაუხევია უკან სააკაშვილის არაერთი უკანონო ბრძანების შესრულებაზე. მის სახელს უკავშირდება ის განსაკუთრებული სისასტიკე, რომელიც გამოიჩინეს ძალოვანმა სტრუქტურებმა 7 ნოემბერსა და 26 მაისს. მერაბიშვილი ვერც კუშაში დახვრეტილი ბიჭების საქმეებს ჩამოირეცხავს იოლად. ახალმა პრემიერ-მინისტრმა ზარზე იმით წარმოგვიდგინა მთავრობის პროგრამა. ეს პროგრამა სხვა არაფერია თუ არა პოლიტიკური პლაგიატი. ჩვენი პროგრამების მითვისების ცდელობა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერმა დღეს დასაქმებასთან დაკავშირებითაც ისაუბრა და მთავრობის პოლიტიკა დასაქმების მიმართულებით გააკრიტიკა, როგორც ბიძინა ივანიშვილმა აღნიშნა. სამუშაო ადგილებს ქმნის არა დასაქმების სამინისტრო, არამედ ბიზნესი და სწორედ ქართული ბანკი და ელიტა ბურჯი არის ნათელი მაგალითი იმისა, თუ როგორ ექცევა ხელისუფლება ბიზნესს. ბანკი ქართული ინვესტიციაა. ეს ის პროექტია, რომელიც მე ჩემი სამშობლოსა და ხალხის ხელშეწყობისათვის განვახორციელე. ეს ბანკი მე ჩემი მოგებისათვის არ გამიცნია. სამშენებლო კომპანიებიც ნახეთ. ბურჯი და ელიტა ბურჯი ორივე დააყადაღეს, სხვათაშორის ბულიაი ბურჯი და ელიტა ბურჯი, რომლებიც ასევე გაუგებარი ერთადერთი მიზეზი დააყადაღეს და შეაჩერეს. ეს ერთადერთი მიზეზი გახლდათ ის, რომ კოალიცია ქართულ ოცნებას აქირავებდა სატრანსპორტო საშუალებებს ჩვეულებრივ კომერციულ ფასებში. სხვა არავინ არ გვაქირავებს, არავინ არაფერში არ გვეხმარება, ყველა საგრძალული აქვს ეს. მთელი ბიზნესი ყავს დაშინებული, რომ ჩვენსკენ ხელი არ გაგვიმართონ. სხვა კომპანიები ამას ვერ ბედავდნენ, ესენი ბედავდნენ და ესენი შეაჩერეს და დააყადაღეს. ბურჯი და ელიტა ბურჯი ძირითადად საქველმოქმედო ფონდ ქართულს დაკვეთებს ასრულებდნენ. ისინი იძულებული არიან ეს სამუშაოები შეაჩერონ. ასეთი იყო დღევანდელი მესიჯები, რომელიც დღეს აქ გორში ბიძინა ივანიშვილმა გააჟღერა. ეს იყო მე-5 აქცია გორში და ქართლში, მანამდე კი აქციები გამართა ქუთაისში, მცხეთაში, ასევე გურიაში და თბილისში.
Korsi çatarabuli aktsiis shesakhebda igaketebuli ganxadebebit Nodar Chachua saubrobda goridan pirdaper eterseshi da kartselshi majoritari deputatobis kandidatebi ukve tsnobilia dges isini Bidzina Ivanishulma tavat zaradgina koalitsiidan Gorshi Kents Soso Vakhtangashvili igris Khashurshi majoritari deputatobis kandidati Valeri Gelashvili ikneba Kaspshi David Onoprishvilia zaradgenili Karelshi ki Leri Khabelovi daasakheles kartuli otsnebis liderma dges 4ve kandidatis damsakhurebebze isaubra Gelashvili, kiti genialori pirovneba, zalyan ukars. Kartsatsa zalyan ukars sakartvelosats. Gelashvili, orgzis parlamentis tsevri gakhtat. Bolo parlamentidan 2500 tsels vadamde sheuts'da uplova mosileba, radgan piradat daupirispirda Saakashvilis. Es aris zalyan magari, zalyan nebzoli, zalyan gautekhavi katsi da autsileblat Khashurshi moipoes majoritarobis kandidats da autsileblat daekhmareba tavis kveqanas aghoebashi. Khashurshi gveqoleba majoritarobis kandidati David Onoprishvili. Onoprishvili gakhlavt ekonomisti profesiis, profesori gakhlavt is metsnieria, Kolumbiis universitetis magistri, qopili finansta ministri. Sakmaot didi regaliebi aks, aseti khalqi parlamentshi autsileblat kirdeba. Karelshi gveqoleba Leri Khabelovi. Ერთ-ერთი ყველაზე ტიტულოვანი ფალავანი გახლავთ. მოჭიდავე მრავალგზის მსოფლიოს, ევროპის და ოლიმპიური ჩემპიონი. ვახტანგ გორგასლის და ღირსების ორდენის კავალერი. ტარის ხუთიშვილის მამა სამავდროულად. მაგარი კაცი. Tara shepasebebi mohqva kulturis saltsan chatarebul mshvidobian demonstratsias kidev erti pirdaperi chartva goridan amjorat Georgi Manjavidzes vrtavt pirdaper etershi Georgi. Gismet ra ganxadebebi ketdeba aktsiis shemdeg. Tamta პირველი განცხადება აქციის დასრულებისთანავე გააკეთა თავად კოალიციის ლიდერმა ბიზინა ივანიშვილმა საკმაოდ ხლადი საუბრა ჟურნალისტებთან ეს გამოსვლა საკმაოდ ისეთი ემოციური იყო ასთან დაკავშირებით ხალხის რაოდენობასთან დაკავშირებით მან ისაუბრა რომ ქართლის რეგიონი საკმაოდ მნიშვნელოვანი რეგიონი და გამორჩეული რეგიონია პლუს ამას კარალეთის ამბავი პლუს ამას კარალეთის ამბავზეც ისაუბრა და თქვა რომ შიში ამ რეგიონში გატეხილია საქართველოს ამბობდით ერთად ახლა ქართული მხარე დაიცახეთ ხელისუფლებამ იმის შემდგომ როდესაც ეს გააკეთა სააკაშვილმა ეს არის მისი უგუნური ქმედების შედეგი მხოლოდ და მე შესანდობარს და სამძიმარს გიცხადებ თქვენ ეს გააკეთა მან და მხოლოდ მისმა უმსგავსოს აქციელმა უამრავი ვაჟკაცი დაიღუპა იქ უსაფუძვლოდ აბსოლუტურად და მე ვიზიარებ თქვენს უხარებას და მთელი საქართველო გლოობს მათ რაც შეეხება პოლიტიკოსებს უკვე ივანიშვილის შემდეგ განცხადებები გააკეთეს კოალიციის სხვა ლიდერებმა მიუხედავად იმისა რომ აქციის წინადღეების განმავლობაში ისინი აცხადებდნენ რომ შიშის სინდრომი ამ რეგიონში დაძლეულია და მოსახლეობის დიდ ნაკაც ელოდებოდნენ მიუხედავად ამისა მაინც გარკვეული ეჭვები მათ ჰქონდათ და უკვე ამ აქციის შემდეგ მან განაცხადეს რომ ეს ეჭვები ქართლში ქართლის მოსახლეობამ მთლიანად დაამსხვრია ყველა კითხვაზე პასუხი გასცა ქართველებმა. დღეს გორში ულამაზესი უდიდესი აქცია მათ. პასუხი გაეცა ქვების მსროლებს, პასუხი გაეცა პროვოკატორებს, პასუხი გაეცა მართლაც ქვეყანაში არამშვიდობის მსურველებს. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ვერანაირი ეს ხუთკაციანი და ოცკაციანი პროვოკატორები ვერავის ვერ შეაშინებენ. ჩვენ მივდივართ გამარჯვებისკენ, მივდივართ გასწორე ქვეყნის გამარჯვებისკენ და ოქტომბერში ყველა ერთად მთელი საქართველო ქართულ ოცნებას აღწევს. მე მინდა თქვა რომ როგორც ყველა წინა ღონისძიება მამანად დაადასტურა რომ ქართული ოცნება ყობრინა ბიჭით გამართული მანქანით გამართული სისტემით მიუხედავად ყველა დაბრკოლებისა მიდის ოქტომბრის არჩევნებისკენ და მიდის გამარჯვებისკენ ამ აქციის დასრულების შემდეგ კოალიციის ახალგაზრდული ორგანიზაციის წევრებმა მიმდებარე ტერიტორია დაასუფთავეს ახლა ამ წუთებში მიმდინარეობს სცენის დემონტაჟი შვიდობიანი დემონსტრაციის შემდეგ გაკეთებული განცხადებები გორიდან გიორგი მანჯავიძემ გაგვაცნო დღევანდელ აქციას დაახლოებით 15000 ადამიანი ესწრებოდა ეს არის Google Map-ის სპეციალური პროგრამი დათვლილი მონაცემი რომელიც ცოტა ხნის წინ სააგენტო Interpress News-მა გაავრცელა საერთაშორისო მედიაში აღიარებული სტანდარტებით ხალხის რიცხვის შემდეგი მეთოდით ითვლება იზომება აქციის ადგილი ტერიტორია კვადრატებად იყოფა და თითოეული სიმჭიდროვე ითვლება Interpress News-ის ცნობით მშვიდობის გამზირის წინ არსებული მოედანი და მიმდებარე ტერიტორია 400 კვადრატად დაიყო ყველაზე მჭიდროდ
ხალხის ცენის წინ იდგა. 1200 კვადრატულ მეტრ ფართობზე, კვადრატულ მეტრზე 4 ადამიანის დაანგარიშებით კი დაახლოებით 4800 ადამიანი იყო. შედარებით ნაკლები სიმჭიდროვე დაფიქსირდა მოედნის შუა ნაწილში 1600 კვადრატულ მეტრ ფართობზე, კვადრატულ მეტრზე 3 ადამიანის დაანგარიშებით 4800 ადამიანამდე იდგა. სიმჭიდროვე იკლებდა ტერიტორიის უკანა და განაპირა ნაწილებში. ხალხი იდგა ასევე ამ კვადრატების გარეთაც, თუმცა გაფანტულად მათი რაოდენობა კი დაახლოებით 1000 ადამიანი იყო. შეგახსენებთ, რომ ეს არის მონაცემები, რომელიც ცოტა ხნის საინფორმაციო სააგენტო Interpress News მაგავრცელა.